Mă tuton dres, șeful Jahia Amas, tu la situația și are șeful Halki, ramdenat, Tulia Gadmoslada, ruse viza, praze vizgarda, samtu haru, șeful Kapeli, mesaj vrei, biro afecte, biro afecte, se sa, zalian, samtu haru. Au eu ce, șeful Omi, șeful Zmeptan, abhaze, șeful Zmeptan, Osef. Da, vețadu, șuidovi, mola parake. Cardi urtiertobi, urtiertobi sa ardgeni. Da, vi urnot, ertmanit. Ძალიან სამწუხარო იყო, რომ დიდი ნაწილი ჩვენი გალელების უბრალოდ არ გადმოუშვეს და რუს და აფხაზ მესაზღვრეებთან ერთად მათ პრობლემა შეუქმნეს ქართველმა მესაზღვრეებმაც, ანუ ადმინისტრაციულ საზღვარზე ჩვენმა წარმომადგენლებმა. ეს არის ძალიან არასწორი და მე გული დამწყდა, რომ არ მიეცა საშუალება გალელების ერთ ნაწილს, რომ მოესმინათ თუ როგორ ვაპირებთ ქართული ოცნება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოების გამთლიანებას. Ჰქონდა საუბარი, რა თქმა უნდა, იმ პროგრამაზე, სოციალურ პროგრამაზე, სოფლის მეურნეობაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, რასაც ტრადიციულად საუბრობთ ესე შეხვედრებზე, მაგრამ განსაკუთრებულად მღელვარე საუბარი იყო იმ საშინელ შოკის მომგვრელ კადრებზე, რომელიც ბოლო ორი დღის განმავლობაში გავრცელა ტელევიზიებმა. Ყველა ადამიანი, ყველა მოქალაქე გალში, ზუგდიდში თუ თბილისში თუ ნებისმიერ კუთხეში არის შეძრული ამ კადრებით და ყველა მოითხოვს სამართლის აღდგენას და დაჟას იმ ადამიანების, ვისაც მიუძღვის სულელი ამ საზიზღარი წამების ჩადენაში. ირაკლი ალასანიასთან შესახვედრად გადმოდიოდა ხალხი ორი ფონიდან, ორ სანტიის და ხურჩის, ორ სანტიიდან გადმოიყვანეთ 70-მდე ადამიანი და ხურჩის ფონიდან ხელი შეგვეშალა, იმიტომ რომ ქართულმა მისაზღვრებმა გამაჩერეს მე და ჩვენი მძღოლები მარშრუტკის ვინც იყო, ვისაც ხალხი უნდა წამოიყვანა და საათი და 20 წუთი უბრალოდ საბუთებს არ მაძლევდნენ და ბოლოს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირმა დამებრუნა ჩემი საბუთები იმის მერე, რაც უთხარი, რომ მოდის ინფო 9, ტელევიზიები მოდის, დამკვირვებლები მოდიან საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და სწორედ ამის შემდგომ სულ რამოდენიმე წუთში ეს რაც უთხარით და უკვე ინფო 9 მოახლოებული იყო, ამის მერე დაგვიბრუნეს საბუთი. რუს ოკუპანტებში გადაგაკეთილი აქვს გადასასვლელები, მაგრამ საბედნიეროდ იმდენი არ არიან, რომ ახლა მთლიანად რომ გადაკეთო. ხო და ხან ერთი ობიექტიდან მეორეზე რომ გადადიან, იმ მომენტში სარგებლობ და გადმოდივარ და გავასწარი, ჩვენ წამოვედი და ჩვენს მერე მთლიანად ახლა რა ვიცი როგორ დავბრუნდეთ, მთლიანი პერიმეტრია გადაკეთილი, საიდან ჩვენ ვაკეთებთ. სინათლე გამოსდა ბოლო-ბოლო, წმენა დაგვიბრუნდა, რომ ნამდვილი დემოკრატიული ქვეყანა შეიქმნება და არა ილუზია, რასაც ჩვენ თავს ვახვევთ. ადგილობრივ ვიცი ქარიან, დაახლოებით 80% უჭერს ხარც ქართულ ოცნებას.